საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით. დღეს ჩვენ შევისწავლით ასპექტს. ასპექტი არის ზმნის ფორმა, რომელიც მოქმედებას წარმოგვიდგენს დასრულებულად ან დაუსრულებლად. შევუდაროთ ერთმანეთს ზმნის ფორმები. ვწერ, დავწერე. ვხატავ, დავხატე. ვაკეთებ, გავაკეთე. წერ, რა თქმა უნდა, ჩანს მოქმედება, ზმნით გამოხატული მოქმედება, რომელიც დაუსრულებელია. ხოლო დავწერ ფორმაში მოქმედება წარმოდგენილი უკვე დასრულებულად. მაგრამ ამ თავითვე მინდა გითხრათ, წინა გაკვეთილზე ჩვენ ვისწავლეთ დრო, დრო და ასპექტი ერთმანეთში არ უნდა აკვერიოს. დრო არის ზმნის ფორმა, რომელიც გვიჩვენებს, თუ როდის ხდება მოქმედება, თქმამდე, თქმის პროცესში თუ თქმის შემდეგ, ხოლო ასპექტი არის ზმნის ფორმა, რომელიც გვიჩვენებს, მოქმედება დასრულებულია თუ დაუსრულებელი. ამიტომ ცდარია ის აზრი, ბავშვები ხშირად სვამენ ხოლმე შეკითხვას და ჰგონიათ, რომ თუ სრული ასპექტი, აუცილებლად წარსული დროის არის და თუ უსრულია, მომავლისა. ნახოთ რა ვითარება. ჩვენ შეიძლება კონდეს, შეიძლება კონდეს ასეთი ფორმაც. წერე. წერ უსრულ მდგომარეობას გამოხატავს. დავწერე უკვე სრულს. წერე უსრულია. წერე, წერე, მაგრამ ბოლომდე არ დამიწერია, მიუხედავად იმისა, რომ დრო არის წარსული. ასევე ვხატავ, ვხატავ ახლა, რას ვშვრები. დავხატე, ანუ ეს უკვე სრული ასპექტის ფორმა, სრულად არის, ანუ სასრული ჩანს მისა. ვხატე შეიძლება, აქვე დავწეროთ, ვხატე. ასევე წარსული დროა, მაგრამ მოქმედება დასრულებული არ არის. ვაკეთებ, გამოხატავს ასევე უსრულ მოქმედებას, ასევე ვაკეთე, მიუხედავად იმისა, რომ წარსულია დრო, და გავაკეთე, დროც წარსულია და ასპექტის თვალსაზრისითაც ზმნა არის სრული, ანუ დასრულებული მოქმედება ჩანს. მაშასადამე ასპექტი, როგორც მოგახსენეთ, არის ზმნის ფორმა, რომელიც მოქმედებას ან დაუსრულებლად წარმოგვიდგენს, ან დასრულებულად. ახლა ამის მიხედვით გვაქვს ორი ასპექტი: სრული და უსრული. სრული ასპექტის ფორმებია: დავწერ, დავხატავ. დაწერ, დახატავ. დაწერს, დახატავს. მიაქციეთ ყურადღება. მომავალი დროის ზმნებია. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ჯერ მოქმედება არ დაწებულა, დავწერ, დავხატავ, დაწერ, დახატავ, დაწერს, დახატავს ფორმებით უკვე ჩანს, რომ მომავალში ეს მოქმედება აუცილებლად დასრულდება. აი ამ ფუნქციას კი გამოხატავს ზმნის წინი და. ზმნის წინის გარეშე სრული ასპექტისა ვერ იქნებოდა ეს ფორმები. დავწერე, დავხატე. ახლა უკვე წარსული დროის ზმნებია. დაწერე, დახატე, დაწერა, დახატა. მაშასადამე სრული ასპექტის ფორმებს აქვს ორი დრო: წარსული და მომავალი. აწყო, ანუ ახლანდელი დროის ფორმები ბუნებრივია ვერ იქნება სრული ასპექტისა, იმიტომ რომ საუბრის თქმის დროს სრულდება მოქმედება. ვხატავ, ვწერ, ვაკეთებ, ვაშენებ. ამ ტიპის ფორმები, კითხვაზე რაშვრები, რაშვრება, ვერ იქნებიან სრული ასპექტისა. ახლა ნახოთ რა ვითარება უსრული ასპექტის ფორმებთან დროის თვალსაზრისით.
სრული ასპექტისაგან განსხვავებით მას სამივე დრო აქვს. ახლანდელი, წერ, ვხატავ, ვთამაშობ, მივდივარ, მოვდივარ და ასე შემდეგ. წარსული, წერე, ვხატე. აი დავხატე და დავწერე რო ყოფილიყო, მაშინ რა თქმა უნდა იქნებოდა სრული ასპექტის. მაგრამ ზმნის წინის გარეშე წერე მართალია წარსული დროა, ვხატე, ვაკეთე, ჭერი ვჭერი, ვერ გავჭერი, იცით ალბათ ეს ხშირად ხდება ეს მოქმედება, განმეორდება, მაგრამ დასრულდა თუ არა, არ ჩანს. ამიტომ არის ერთი წყება ზმნებისა, წარსული დროისა, რომლებიც ასპექტის თვალსაზრისით უსრულნი არიან. და მას აქვს, რა თქმა უნდა, მომავალი დროც. მაგალითად, მივალ სახლში და ვწერ. ეს იგი, მივალ სახლში და მერე დავიწყებ წერას. მივალ სკოლაში, სახლში სულ ერთია და ვწერ. მივალ სახლში და ვხატავ. მივალ სახლში და ვჭამ. მიაქციეთ ყურადღება და არა დავხატავ, შევჭამ. თუ კი ვიტყოდით დავხატავ, შევჭამ, დავწერ, მაშინ იქნებოდა სრული ასპექტის ფორმები. არა, მივალ სახლში და ვწერ. ასპექტი უსრულია. უსრული ასპექტის ფორმებია: წერ, წერ, წერს, წერე, წერე, წერა, ვხატავ, ხატავ, ხატავს და შემდეგ გრამლობითის ფორმებია წარმოდგენილი: წერთ, წერთ, წერენ, წერეთ, წერეთ, წერეს, ხატეთ, ხატავთ, ხატეთ და ისინი ხატავენ. ყურადღება მიაქციეთ ერთ გარემოებას. არის რამდენიმე ზმნა, რომლებიც ზმნის წინის დართვის გარეშეც გამოხატავენ სრულ ასპექტს. ბრძანა, თქვა, კითხა, სთხოვა, უპასუხა. სხვა შემთხვევაში სრული, აი როგორც მაგალითებიდანაც ჩანს, სრული და უსრული ასპექტის ფორმები ერთმანეთს უპირისპირდება ზმნის წინით. მაშასადამე კიდევ ერთხელ თვალსაჩინოებისათვის შევუდაროთ, ვწერ უსრული ასპექტია. ზმნის წინით დაურთოთ, დავწერ, სრულია. რავქენი, დავწერე. მაშასადამე ზმნის წინის დართვა ეს იმას ნიშნავს, რომ ზმნას უკვე სრული ასპექტის გამოხატვა შეუძლია, ანუ იგი უკვე სრული ასპექტის ფორმაა. მაგრამ არის გამონაკლისიც. არის ისეთი ზმნის წინები, ჩვენ ზმნის წინები ვისწავლეთ, გავიხსენოთ: მი, მო, ა, და, ჩა, შე, გა, გა და ამო, წამო და ასე შემდეგ, რომლებიც გარკვეულ შემთხვევებში ზმნის სემანტიკიდან, ზმნის შინაარსიდან გამომდინარე, მხოლოდ მიმართულებას გამოხატავენ. ნახეთ, ფრინავს. მიფრინავს, მოფრინავს. და შეუდარეთ: წერს და წერ და დაწერს. წერ, დავწერ. აქ უკვე ფორმები ერთმანეთს უკავშირდება მოქმედების სისრულის მიხედვით. წერ უსრულია, დავწერ სრული, დავწერეთ სრული, ხო? ასპექტის თვალსაზრისით. მაგრამ ფრინავს, ნახეთ, უსრული ასპექტის ზმნა და ზმნისწინიანი ფორმებიც უსრულია. მიფრინავს აქედან იქით, მოფრინავს იქიდან აქეთ, ზმნისწინი კი ერთვის, მაგრამ მას ამ შემთხვევაში მოქმედების დასრულებულ მდგომარეობის გამოხატვის უნარი არ აქვს. მართალადამე არის ისეთი ტიპის ზმნები, რომლებსაც მიუხედავად იმისა, რომ ერთვის ზმნისწინები, ვერ გამოხატავენ ზმნისწინის შემთხვევაშიც სრულ ასპექტს. მაშასადამე, მაინც ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ სრული ასპექტის საწარმოებლად, რა თქმა უნდა, ზმნის წინია საჭირო და მას ზმნის წინი აწარმოებს, უბრალოდ ეს გამონაკლისია, ხოლო უზმნის წინო ფორმები უსრული ასპექტისა არიან. არის კიდევ ერთი ტიპის ზმნები: მიყვარს, ღვიძავს, ძინავს.
ამ ზმნებს საერთოდ არ ერთვის ზმნის წინები. Თქვენ ალბათ კითხვა გაგეჩნდებათ, ბავშვებო, შემიყვარდა ან შემიყვარდება? შემაშ რა არის ზმნის წინი, რა თქმა უნდა, მაგრამ შემიყვარდა და შემიყვარდება არის მიყვარდება ზმნის წინიანი ფორმები. მიყვარდება ახლა, შემიყვარდება მერე და შემიყვარდა უკვე, ხო? მიყვარს ზმნას არ აქვს სხვა წკრივები. აი, აქვს მხოლოდ მიყვარს, მიყვარდა, მიყვარდეს ეს ფორმები და მათ ზმნის წინი არ დაერთვის. ასეთივე ამღვიძავს, მძინავს. მაშასა და მე არის ერთი ზმნები, მცირე რაოდენობის ზმნები, ჩვენ ამას შემდეგ ვისწავლით ალბათ ზმნის გვართან დაკავშირებით, რომლებსაც რაღაც თავისებურებები ახასიათებს სხვა ზმნებისაგან განსხვავებულად იქცევიან გარკვეულ პირობებში. აი, ეს ზმნებია ზუსტად, რომლებიც უასპექტონი არიან, ამის გამო მათ ეწოდებათ უასპექტო ზმნები და ფრინავს ტიპის ზმნებსაც, მიუხედავად იმისა, რომ ერთვის ზმნის წინები ვერ გამოხატავენ მოქმედების სასრულ მდგომარეობას, დასრულებულ ვითარებას, დასრულებულ მდგომარეობას, ამიტომ აი ამ ფრინავს ტიპის ზმნებიც გორავს, მიგორავს, მოგორავს, არიან უასპექტონი. მაშასადამე შევაჯამოთ მასალა: ასპექტი არის ზმნის ფორმა, რომელიც მოქმედებას წარმოგვიდგენს დასრულებულად ან დაუსრულებლად. ამის მიხედვით ასპექტი ორია ქართულში: სრული და უსრული. სრული ასპექტის ფორმა წარმოგვიდგენს მოქმედებას დასრულებულად, ხოლო უსრულისა დაუსრულებლად. არის ზმნების ერთი მცირე ნაწილი, რომლებიც ზმნის წინის გარეშეც გამოხატავენ სრულ ასპექტს და გვაქვს უასპექტო ზმნებიც, ძალიან მცირე რაოდენობა ამ ტიპის ზმნები. ეს არის დღევანდელი მასალა. ნახვამდის.